აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ფესტივალების საგრანტო კონკურსის გამარჯვებული პროექტები ცნობილია. ჩამონათვალი შემდეგნაირია. ბიავ საავტორო კინოს ბათუმის საერთაშორისო ფესტივალი, ბათუმის შავი ზღვის მუსიკისა და ხელოვნების ფესტივალი, ბათუმის ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი, თოფუზი ფრანების ფესტივალი, ქუჩის ხელოვნების ფესტივალი ნიკო 2020, ექსპერიმენტული ელექტრონული მუსიკის ფესტივალი და საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი ზეკართან 2020. აჭარის განათლების სამინისტრო საგრანტო კონკურსში გამარჯვებული პროექტების განხორციელებას აგვისტოდან ოქტომბრის ჩათვლით გეგმავს. ეს შევხვდით ფესტივალების საგრანტო კონკურსში გამარჯვებულებს. მთავარი პრინციპი იყო შეხვედრისა იყო ის, რომ ფესტივალები გამართება კონკრეტულ მდგომარეობასთან გათვალისწინებით, მისადაგებული თემებით, მისადაგებული მოქმედებებით. აბსოლუტურად ყველა ფესტივალი მხარდაჭერილი იქნება სახელმწიფოდან თავისი ფინანსური დივიდენდით. ჩვენი ფესტივალი, ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი თოფუზი, ტრადიციულად უკვე მე-12-ე ტარდება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ წელევანდელი წელი არ ჩაგვერიგო, რადგან ჩვენი პარტნიორები მთელ მსოფლიოში ატარებენ ფესტივალებს, მართალია ახალი პირობებში, ონლაინ ფესტივალებს, მაგრამ ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენს ფესტივალზე წელს მოვიდა 2100 ფილმი.